Badri Jafaridze guirdeba pirdapir eterši Lilu Sakartvelostvis politsabchos tavshdomare Baton Badri mogesalmebit madloba rom monatsiliob gadatsemashi da upasvkobt chvens shekitvobs pirvel rigshi tkveni shepaseba da shtabechdileba sakonstitutsio sasamartoshi sxdomidan ert dgheshi ert-erti mosamartlis shvili khdeba justitsiis umaglesi sabchos aramosamartle tsebri da amastan mas mkhars uchers minimum erti opozitsionerits ra mokhta dges parlamentshi. Მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. Ხდება ის, რაც დამახასიათებელია ქართული ოცნების მმართველობისთვის, რუსული ტიპის, რუსული მენტალიტეტის მქონე მმართველი ძალისთვის, რომელსაც მიაჩნია, რომ სასამართლო უნდა ჰქონდეს დაქვემდებარებული ბოლომდე. Da, შესაბამისად, ეს არ არის გასაკვირი ასეთი მმართველი ძალის პირობებში, რომ ნახავთ პირდაპირ თვალსაჩინოდ სასამართლოს მიმართ გადადგმულ destructiul de sasamartos sistemis damangrevel nabijebs, rasats aketebs kartuli usneba. Magram sabedmierot sasamartos sistemashi arian ketisindisieri mosamartlebi, ekhlas gamochta sakonstitutsio sasamartlos sama mosamartle, zalyan kvalifitsiuri, damajerebeli daskma gaaketa da ar daekvondebara kartuli usnebis zetsolas da damouqirebeli tavis mosazreba gamoakvakna, romelits ambobs rom es gadatsqvetileba sakonstitutsio sasamartlos მხრიდან თითქოს და პრეზიდენტი არ გვევდა კონსტიტუციას, არის არამართებული და ეწინააღმდეგება თვითონ კონსტიტუციას და მის სულისკვეთებას. Baton Badri, ჩვენ მოვისმინეთ ამ გადაწყვეტილების შემდეგ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის განცხადება, სადაც იყო მოწოდება, რომ ბრძოლა ერთად მივიყვანოთ ბოლომდე, ასევე იყო ფრაზები, რომ ის იქნება დამოუკიდებელი პოლიტიკოსი თუ სხვა მანდატით გააგრძელებს საქმიანობას, ამას მომავალი გვიჩვენებს. Იყო თუ არა ეს მინიშნება თქვენთვის, რომ ის განიხილავს დამოუკიდებელ პოლიტიკურ აქტორად პოზიციონირებას, თქვენ როგორ ხედავთ მის როლს, თუ პრეზიდენტის სურვილი იქნება ასეთი მის გავლენას ქართულ პოლიტიკაზე? Მე არ მინდა წინ გავასწრო მოვლენებს, არ არის სწორი ჩემი მხრიდან რაიმე პროგნოზი გავაკეთო პრეზიდენტის ნაბიჯებთან მიმართებაში. ჩვენ რა თქმა უნდა მიგვაჩნია, რომ პრეზიდენტი დგავს იმ ნაბიჯებს, რომელიც ეწინააღმდეგება ქართული ოცნების რუსულ პოლიტიკას და მცდელობას, რომ დააზიანოს ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავალი, და პრეზიდენტი ეწინააღმდეგება ქართული ოცნების რუსულ პოლიტიკას, და ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი ახლა ამ ისტორიულ მომენტში. ჩვენ მას, რა თქმა უნდა, უცხადებთ ხარდაჭერას ამ ბრძოლაში საქართველოს ევროპული მომავლისთვის, იმიტომ რომ ეს არის ლელოს მთავარი ამოცანა, რომ წინაღუდგეს ქართული ოცნების რუსულ პოლიტიკას და რუსული ინსტრუქციებით მოქმედებას. და შესაბამისად ჩვენ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სოლიდარულები ვართ პრეზიდენტის მიმართ. Da, მე ვფიქრობ, რომ ის, რასაც აკეთებს ახლა სალომე ზურაბიშვილი, არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. ქართული ოცნება თავისთავად აყენებს ზიანს, თავისთავად დესტრუქციას ეწევა, იქცევა ყოლა დამაზრზენად და პირად შეურაცხყოფას აყენებს. ხო, რა იქნება ამის განგრძელება, ბატონო? ჩემი აზრით, აქ კომენტარი ზედმეტია. Da, ამის გაგრძელება რა იქნება თქვენი აზრით? Აი დღეს მაგალითად ღარიბაშვილმა ასეთი ფრაზა თქვა ქართულმა ოცნებამ: დასვა ეს ადამიანი პრეზიდენტად. Უკვე მის არჩევაზეც მოკლედ საინტერესო კონტექსტი მოვისმინეთ. ჩვენ ვიცოდით, რომ ის ავირჩიეთ, ყოველ შემთხვევაში ვინც აირჩია. Ამის გაგრძელება იქნება, რომ ქართული ოცნება შეიცვლება არჩევნებზე და ამ ქვეყანას ეყოლება პროდასავლური კოალიციური მართველობა, რომელიც ძალიან საფათ შეძლებს ეკონომიკის მიზანი და თქვენი სურვილი გასაგებია, თუმცა გზა ევროპული ინტეგრაციას. გზა ამ შედეგის მიღწევამდე რა იქნება პრეზიდენტის მისამართით? კიდევ რა ბერკეტები აქვს ქართულ ოცნებას, რომ მას ზიანი მიაყენოს, თუ არის ეს მის ინტერესებში, რომ უფრო მეტი ზიანი ქმედითი ნაბიჯები გადაიდგას პრეზიდენტის მისამართით? ხელისგულზეა ის მიზანი, რაც ქონდა ქართულ ოცნებას, ეს ზედაპირზედებს. მათ უნდათაც ხელი შეეშალათ პრეზიდენტისთვის, რომ გაეგრძელებინა ვიზიტები ევროპულ დედაქალაქებში, შეხვედრები ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი ქვეყნების ლიდერებთან. აი ეს იყო ქართული ოცნების ამოცანა, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს სპირით გაახმოვანეს, რომ ვეღარ გააგრძელოს სალომე ზურაბიშვილმა ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესისთვის ხელშეწყობა. ეს იყო ქართული ოცნების ამოცანა. გაგრძელდება მისი დამცირების მცდელობა, შეურაცხყოფა მისი და ინსტიტუციის
შეურაც ყოფა ზოგადად ეს გაგზავნება ქართულოსების მხრიდან უნდა გვესმოდეს რომ დარჩენილი პერიოდი არჩევნებამდე ქართულოსება იმოქმედებს რადიკალურად დესტრუქციულად ქვეყნის ინტერესების საზიანოდ დარჩენილი ინსტიტუციის maximalul zir gamomtkhveli sakmianobit dakavdeba da chven piki pirikit chven unda vimokmedot momavaze orientirebulat chven ar unda avqvet kartulosebis stelobas rom tavs mogvakhios khelonuri dghis tsesrigi chven unda visaobrot chvens tanamokhalakheebs mat qovodghiur gaqirobaze mati problemis gadaqraze imaze rom chven gavzlit pensiebs 1000 laramde imaze unda vesaobrot chvenzlit didi infrastrukturi proektebis gankhortsielebas unda vesaobrot imaze rom zalyan strafat ori kitva guinda rom movasrot zalyan strafat davitsqebt gaqevrianebaze molaparagebes ai amaze unda vesaobrot chvens tanamokhalakheebs baton badri ori kitva guinda rom movasrot ras nishnavs tkventvis prezidentis mozodeba opozitsiisadmi რას სადიდგება ხვალ ლელო პარლამენტში სხდომათა დარბაზში თუ იქნება გარეთ პირველი კითხვა არის ეს გვიპასუხეთ ჯერ და შემდეგ ლელო რა თქმა უნდა ანგარიშ გაუწევს პრეზიდენტის თხოვნას მაგრამ ჩვენ გვინდა ჩვენი პოზიცია კაფეოთ გამოვხატოთ პარლამენტის დარბაზში ჩვენ ამას გავაკეთებთ რა შეიძლება კენჭისის დროს გამოსვლა ჩვენთვის არანაირი პრობლემა არ არის დარჩენა დარბაზში და impeachment-ის წინააღმდეგ ხმის მიცემა, ასევე თუ ეს პრეზიდენტის თხოვნა ჩვენი წევრები პარლამენტის განიხილავენ და შესაძლოა კენჭისყრისას გამოვიდნენ დარბაზიდან გაუწიონ ანგარიში პრეზიდენტის თხოვნას, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ვამხილოთ ქართული ოცნება კვლავ ხვალ ამ სამარცხვინო ავანტიურის ჩამტარებელი მართველი ძალა და ამიტომ ფიქრობთ რომ აუცილებელია ჩვენი პოზიცია ძალიან კაფეოთ ხმამაღლა ვთქვათ და კიდევ ერთხელ ვამხედოთ რუსული ტიპის მართველი ამ ქვეყნის ქართული ოცნება. და ბოლო კითხვა არჩევნების მოახლოებასთან ერთად ცხადია უფრო აქტუალური ხდება მესამე ძალების კონტექსში კითხვები არის თუ არა კონსულტაციები მაგალითად ლელუსა და გახარიას გუნდს შორის თუ ამას სრულად გამორიცხავთ. ჩვენ არაერთხელ გვითხავს რომ ვაწარმოებთ კონსულტაციებს ჩვენთვის მისაღები პარტნიორებთან ეს კონსულტაციები გრძელდება გახარიას პარტიას და ჩვენ არ ვაწარმოებდით, არ ვაწარმოებ და არ ვაპირებთ კონსულტაციების წარმოებას წინა საარჩევნო რაიმე ტიპის გაერთიანებაზე. რაიმე ფორმით პრეზიდენტთან ხომ არ ქონიათ კონტაქტი, კომუნიკაცია სხვა კუთხით თუნდაც სხვა თემებთან დაკავშირებით? იცით ახლა ჩვენ პრეზიდენტთან საუბრობდით იგულისხმება ლელოსევრები იმ თემებზე რომელიც აქტუალურია რაც აჯარო იყო სამარცხვინო ქვეყნისთვის საზიანო დიახი იმპიჩმენტის პროცესზე რომელიც წამოიწყო ჩვენი ქვეყნის რუსულმა მართველმა ძალმა რუსული მენტალიტეტის და რუსული სტილის მართველმა ძალამ შესაბამისად სხვა თემებზე ახლა ჩვენ საუბარი პრეზიდენტთან არ ქონია მაგრამ იმედია რომ გვექნება უახლოს მომავალში საშუალება რომ ჩვენ განვიხილოთ ქვეყნის აქტუალური საკითხები